უძველესი დროიდან ადამიანები განსაკუთრებული პატივისცემით ეპყრობოდნენ თავიანთ გმირებს. პატივისცემდნენ და თაობებს გადასცემდნენ მათი სიმამაცის და უშიშრობის ამბებს. ძველ საბერძნეთში დღემდე ახსოვთ და განსაკუთრებით უყვართ უდიდესი და უმამაცესი მეომარი აქილევსი. ბევრი ბრძოლა გამოიარა აქილევსმა და ყველგან მედგრად და უშიშრად იბრძოდა. აბას ხვანაირი ვერც იქნებოდა მეფე პელევსისა და ზღვათა ღმერთის ასული თეტიდას შვილი. ძალიან უყვარდა დედას პატარა აქილევსი. სულ იმის ფიქრში იყო, როგორ დაეცვა და გადაერჩინა მომავალი მეომარი, რომ როგორმე უკვდავი გაეხადა თავისი შვილი. ამიტომაც ასეთი რამ გადაწყვიტა. ერთ დღეს აიყვანა დედამ ხელში თავისი ვაჟიშვილი და სტიქსის ჯადოსნური წყლისკენ წაიყვანა. ეს სასაულმოქმედი წყალი იყო. ვინც ამ წყალში განიბანებოდა, მას იარაღი ვერაფერს ავნებდა. სწორედ ამიტომ მოიყვანა ზღვათა ღმერთის ასულმა თედიტამ თავისი ბიჭი ამ წყლის ნაპირებთან. ბავშვს ტანთ გახადა და წყალში ჩააყვინთინა. აქილევსი ჯერ პატარა იყო საიმისოდ, რომ დედას მისთვის ხელი გაეშვა. ამიტომ თედიტამ გადაწყვიტა ქუსლში ჩასჭიდებოდა შვილს და ისე განებანა ჯადოსნურ წყალში. ასე დარჩა აქილევსის ქუსლი განუბანელად და მის ერთ-ერთ სუსტ ადგილად. გავიდა დრო. აქილევსი გაიზარდა და უძლეველ მეომრად გადაიქცა. ანკივის უნდა ეძლია მისთვის იარაღით ხომ არაფერი დაუშავდებოდა, სტიქსის წყალში განბანილს ვერც შუბივნებდა და ვერც ის არი. თანაც წამოზრდილ აქილევსს, იარაღი თვით მჭედლობის ღმერთმა ჰეფესტომ გამოუჭედა. განსაკუთრებით ბევრი ბრძოლის გადატანა მოუწია აქილევსს ტროელებთან. ღირსეული მეტოქე იყო ტროელი უფლისწული პარისი. იგი არ უშინდებოდა აქილევსის უძლეველობას. თან იმასაც კარგად ხვდებოდა, რომ ბრძოლით ვერაფერს გახდებოდა უკვდავ მეომართან. გამოსავალი მოულოდნელად გამოჩნდა. ტროას უფლისწულისთვის ცნობილი გახდა აქილევსის სუსტი ადგილის შესახებ. ეხლა მთავარი იყო ხელსაყრელი სიტუაციის მოძებნა. და არც მან ალოდინა დიდხანს. ერთ-ერთი ბრძოლისას დროი ხელთეს მტრებმა და აქილევსი სარი პირდაპირ ქუსლში მოარტყეს. აქ უკვე უძლური იყო აქილევსი. მისმა ერთადერთმა სუსტმა წერტილმა უნთხუნა. უძლეველი მეტოქე და უმარცხებელი აქილევსი დამარცხდა. მან განულო ხანმოკლე, მაგრამ დიდებით აღსავსე ცხოვრება. მისი სახელით ამაყობდნენ ოლიმპოს მთის ბინადარი ღმერთებიც და მთის ძირას მცხოვრები უბრალო მოკვდავებიც.